გამარჯობა. დღეს მორიგი ეპიზოდი გვაქვს, მორიგი ეპიზოდის ჩაწერა და როგორც კადრში ხედავთ, ცხადია მარტო არა ვარ და ვარ ვისთან ერთად გენერალ ლეიტენანტ ლადო ჩაჩიბაიასთან ერთად. დიდი მადლობა ბატონო გენერალო შენი დროისთვის. ჩვენ ვისაუბრებთ გენერალ ლეიტენანტ ვლადიმერ ჩაჩიბაიასთან, რომელიც ორგზის იყო შტაბის უფროსი და ერთგზის თავდაცვის ძალების მეთაური. და მისი მთელი წინაცხოვრება უკავშირდება ქართულ ჯარს, შეიარაღებულ ძალებს, სწავლას, მეცადინეობას, გაკვეთილების მომზადებას, ასე ვთქვათ, შეცდომების გაანალიზებას. აქ უამრავი ჯილდო და დიდი ბექგრაუნდი, როგორც გამოცდილების, ასევე განათლების კუთხით, შეერთებულ შტატებში დაამთავრა ომის კოლეჯით მან. და სხვათა შორის თემაზე, რომლითაც მინდა რომ გავხსნათ ჩვენი საუბარი, რა თქმა უნდა, უკავშირდება ჩვენს რეგიონს პირველ რიგში და ირანს. ესე იგი, მოდი დავიწყოთ მაშინ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შენი დროისთვის და მოდი დავიწყოთ ის რაც ხდება რეგიონში, რა თქმა უნდა, აისახება ჩვენზე და აქვს გავლენა ჩვენზე. რა ხდება ირანში, ვიცით რომ რაკეტების და იერიშების გასვლა გამოსვლა არის, მაგრამ რეალურად რა მდგომარეობა არის, აი შენი პერსპექტივიდან დანახული თვალსაზრისი არის ძალიან საინტერესო. პირველ რიგში მინდა შევუერთდე იმ დიდ უხარებას, რომელიც დღეს საქართველოში ტრიალებს. დიდი მოღვაწის ჩვენი უწმინდესი და უნიტარის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ძალიან ახლოს ვიცნობი უწმინდეს და დღეს გლოვის დღეა სრულიად საქართველოში და თითოეული ჩვენთაგანი რა თქმა უნდა ჭირის უფალი ვართ ესეთი დიდი პიროვნების გარდაცვალების გამო. რაც შეეხება ირანს, ირანი ეს არის რთული და კომპლექსური საკითხი. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს ირანის ოპერაციას 2002-2003-ში სწავლობდი ამერიკის სამთავრობო საშტაბო კოლეჯში. რა თქმა უნდა ამ პერიოდის განმავლობაში ბევრი რამე შეიცვალა. მე უბრალოდ პატარა წინა სიტყვა მინდა ვთქვა და დავაკავშირო რაღაცები ერთი მეორეს. შეიცვალა ტექნოლოგიები, შეიცვალა გეოპოლიტიკური გარემო, შეიცვალა ინტერესები, შეიცვალა ასევე საერთაშორისო დონეზე ყველა ქვეყანასთან მიმართებით საფრთხეები. მაშინ, როდესაც ჩვენ ამ ოპერაციებს სწავლობდით, ფაქტობრივად იყო ესეთი ოპერატიული გარემო, რომ აზერბაიჯანს ვიცავდით ირანისგან. საქართველო ითვლებოდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამტარი. მე ამ სწავლებაში წარმოადგენდი საქართველოს და საქართველო უზრუნველყოფდა ძირითადად ლოჯისტიკური ხაზების გამტარიანობას და ბევრი საკითხი, რომელიც უკავშირდებოდა ინფრასტრუქტურას, დაკავშირებული იყო რა თქმა უნდა ამ ოპერაციებთან. აქ საუბარი იყო ფოთის სპორტებზე, საუბარი იყო ჯერ კიდევ მაშინ, რომელიც შემდგომში კიდევ წამოიწია როგორც საკითხად ანაკლიის განვითარებასთან დაკავშირებით იყო ლოჯისტიკოსების მხრიდან ესეთი მოსაზრებები და ასევე იყო საუბარი კომუნიკაციის ხაზების გათვალისწინებით, იყო საუბარი სახმელეთო კომპონენტის განვითარებაზე. და როდესაც საუბარი შედგა ჩემსა და ლოჯისტიკოსებს შორის, მე მათ ვკითხე, როგორ აპირებდნენ საქართველოში მაგალითად სახმელეთო ხაზის განვითარებას. მათ თქვეს, არის პირდაპირი გზა დაფინანსების, არის არაპირდაპირი გზა. არაპირდაპირი გამიკვირდა მეთქი რა უნდა იყოს არაპირდაპირი გზა და მათ მითხრეს რომ მსოფლიო და აზია ბანკის დაფინანსებით შესაძლებელია ამ პროექტების განხორციელება. მოკლედ ერთი სიტყვით, ეს ისეთი ინფორმაცია, რომელიც გარკვეულ მსჯელობამდე შეიძლება მივიყვანოს, ამას შეიძლება შევხვდეთ კიდე ძალიან ბევრი ვისაუბროთ, თუმცა ის რომ ირანის ოპერაციისთვის მზადება იყო მაგიდაზე ეს არ ახალია. აქ რამდენიმე ძირითადად ორი ქვეყნის ინტერესი იკვეთება. ეს არის ისრაელის ინტერესი, რა თქმა უნდა, მათ ეს ინტერესი არის ეგზისტენციალური საკითხი არის და რა თქმა უნდა, მასობრივი დაზიანების იარაღის განვითარება პირდაპირ საფრთხეს უქმნიდა ისრაელს და მეორე არის ამერიკის ინტერესები. მრავალწახნაგოვანია ეს პროცესი. რა თქმა უნდა, მხოლოდ ისრაელი ვერ შეძლებდა თავის სტრატეგიული მიზნების მიღწევას, მნიშვნელოვანი იყო ამერიკის ჩართულობა. ამერიკის მთავარი ამოცანა გარდა იმისა, რომ გაენეიტრალებინათ ის საფრთხე, რომელიც
ამ მასობრივი დაზიანების პროექტებთან იყო დაკავშირებული, ეს პირდაპირ კავშირში ასევე ჩინეთთან. ამერიკის ძირითადი ძალისხმევა დღეს მიმართული არის ჩინეთის წინააღმდეგ. ჩინეთი აიქმნება როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე ამერიკის უსაფრთხოების, ეკონომიკის, გეოპოლიტიკის. ამიტომაც არის ის, რომ 90-იანი წლების შემდგომ, განსაკუთრებით 2000 წლიდან ამერიკის ინტერესმა გადაინაცვლა უფრო აზია წყნარი ოკეანის აუზისკენ და ევროპას ნაკლები ყურადღება მიექცა. იმიტომ რომ ძირითადი რესურსი გადასროლილი იქნა ჩინეთის მიმდებარე პერიფერიებზე და გეოგრაფიულ ლოკაციებზე. ამიტომ ჩინეთი არის ამერიკისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა და ყველა ეს ქმედება, რომელიც დღეს ბოლო პერიოდში ზანგიზურის საკითხის პირდაპირ უკავშირდება ჩინეთის სავაჭრო ხაზების დაქვემდებარებას და კონტროლის ქვეშ მოქცევას და ერაყი თუ დააკვირდებით თქვენ სამი ძირითადი კორიდორი არის, ორი ძირითადი კორიდორი არის და მესამე არის კავკასიაზე გამავალი, რომელსაც თავისი პატარა შტოები გააჩნია. თუმცა ისტორიული ხაზი ეს იყო ირანზე გამავალი, რასაც ჩვენ აბრეშუმის ხაზს ვიზახით. შემდგომში ეს იყო რუსეთის ტერიტორია. რუსეთზე გამავალი ლოგისტიკური ხაზი და პატარა ესე რომ ვთქვათ სრუტეები და ვარქვათ ეს არის საქართველოზე და აზერბაიჯანზე გამავალი ხაზი, რომელიც ორ ზღვას აკავშირებს ერთმანეთს, თუმცა ლოგისტიკური თვალსაზრისით გამტარიანობა არც თუ ისე დიდია. თან უფრო მეტად გართულებული ვიდრე მაგალითად ირანზე მიმავალი ლოგისტიკური ხაზი, იმიტომ რომ საქართველოს შემთხვევაში უნდა ატვირთო, ჩატვირთო, ტვირთი ზღვაზე უნდა გადმოიტანო, მერე გადატვირთო კასპიის ზღვაზე ანალოგური მანიპულაცია უნდა განახორციელო და ანუ ფინანსურად და დროის გათვალისწინებით შეიძლება იმდენად მონგებიანი არ იყოს დაუშვათ ჩინეთიდან ევროპისკენ მიმავალი ტვირთები. მაგრამ ირანის ხაზი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი. ანუ ამერიკის შემთხვევაში არის რამდენიმე ვარიანტი. ერთი არის ის, რომ მოვიდეს მათთვის სასურველი ხელისუფალი. ნებისმიერი ვინც არ უნდა მოვიდეს, ყოველთვის იქნება სამიზნე ობიექტი. მოვიდეს მათთვის სასურველი ხელისუფალი, რომელიც მისცემს იმის გარანტიებს და საშუალებას, რომ ეს ძირითადი ლოგისტიკური ხაზები დაექვემდებაროს რაღაც კონტროლს. ამერიკის კონტროლს. როგორც მოხდა მაგალითად ზანგიზურის შემთხვევაშიც, აი სასუნთქეთისა და აზერბაიჯანის და ამერიკის შეთანხმების შემთხვევაშიც. მაგრამ თუ ეს ვერ განხორციელდა, მაშინ მათთვის სასურველი შედეგი იქნება ის, რომ ირანი დარჩეს იმ მდგომარეობაში, სამ მდგომარეობაში დღეს იმყოფება. ძირითადი ინფრასტრუქტურა, სამხედრო ინფრასტრუქტურა განადგურებული არის. საზღვაო ფლოტი ფაქტობრივად აღარ ყავს ირანს, მაგრამ ჩაკეტილი ირანი უფრო მეტად მონგებიანი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, მაგრამ წამგებიანი ჩინეთისთვის. იმიტომ რომ ძირითადი ლოგისტიკური ხაზი დღეს არის ჰაერი და ზღვით ჩინეთის შემთხვევაში. სახმელეთო კომპონენტი ყოველთვის არის ბევრად გამარტივებული და იაფი. ამიტომ სადაც კი ჩინეთის ფაქტორი გაჩნდება, ამერიკის პოლიტიკა მიმართული არის მისი განეიტრალებისკენ. და მესამე ფაქტორი ეს არის ეკონომიკა. ეკონომიკური ფაქტორი უნდა ვაღიაროთ ის, რომ ამერიკა არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც კონფლიქტების შემთხვევაში ფინანსურად ძლიერი გამოდის, იმიტომ რომ პირველი მსოფლიო ომის მერე და ამერიკის პოლიტიკა ზოგადად ყველას კარგად მოიხსენებათ, ეს არის გლობალური თანამედროვე რომსაც კი უწოდებ, იმიტომ რომ თუ ჩვენ გადახედავთ რომის ისტორიას, ის ლეგიონები როგორც ხონდათ იმდროინდელ ცივილიზაციასთან დანაწილებული, დღეს გეოგრაფიული სარდლობებით განესაზღვრება ანალოგიურად. ანუ ერთ-ერთი არის პრინციპებიც და სახელმწიფო მოწყობაც კი, როგორც იმდროინდელ რომში იყო. და რა თქმა უნდა, საკუთარ ტერიტორიაზე არასდროს არ ამობს, ისმობს ყოველთვის მის ტერიტორიების სიმბოლო, ამიტომაც არის პირველ ხაზზე წამოყენებული ამფიბიური შესაძლებლობები, რომელიც დღეს ამერიკას, მხოლოდ ამერიკას გააჩნია უმაღლეს დონეზე და დაკავშირებული არის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სამხედრო წარმოების ინდუსტრიებთან. იმიტომ რომ ეს ყველაფერი აისახება ფინანსებში, სამუშაო ადგილების შენარჩუნებასთან, ეკონომიკის მაღალ განვითარებასთან და რა თქმა უნდა იმ გეოპოლიტიკის და იმ ჰეგემონიას არ დავარქმევ, მაგრამ თავის ინტერესების გატარებას არა მხოლოდ რაღაც კონკრეტულ რეგიონში, თუმცა მსოფლიოში. თუ გადავხედავთ
გეოგრაფიულ არეალს მსოფლიოს არ არსებობს არც ერთი კუნძული, სადაც რომელიმე სარდლობაში რომელიმე სარდლობა როგორ ფარავდეს, კი ბატონო. თან ავტონომიურობის მაღალი ხარისხით, ყველა სარდლობას გააჩნია თავისი ყველა კომპონენტი, სახმელეთო, საზღვაო, საავიაციო თუ კოსმოსური ძალები იქნება. ასე რომ ეს საკითხი არის კომპლექსური და ირანის დასრულება ხშირად უსმენ ხოლმე ექსპერტების განცხადებებს საზოგადოების შიგნიდან გაღვიძებას, მაგრამ დღეს რადიკალურად განსხვავებული სიტუაცია, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც გუშინ მიტინგებზე იყვნენ, გარკვეულწილად დღეს დამალულები თუ გაჩუმებულები, იმიტომ არიან მაღალი რისკის ქვეშ არიან. მაღალი რისკის ქვეშ, იმიტომ რომ აგრესია, როდესაც ობიექტი იბომბება, იქ ვიღაცის შვილი კვდება, იქ ვიღაცა ადამიანი კარგად სიცოცხლეს, ეს რა თქმა უნდა ნეგატიურად აისახება საზოგადოების თუნდაც ნეიტრალურ ნაწილზეც. როგორც ჩვენ, ისე ირანშიც საზოგადოება სამ ნაწილად იყოფა, არის ოპოზიცია, არის პოზიცია და არის რაღაცა ნეიტრალური ნაწილი, რომელსაც ბოლომდე გადაუწყვეტია რომელია მტყუარი და რომელია მართალი. მაგრამ დაზიანების და დაშავების ხარისხი როგორი იქნება, იმაზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ამ საზოგადოების განწყობა. დღეს ისეთი ვითარებაა, რომ როგორც უყურებთ, ირანი მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება განეიტრალებულია, მაინც ახერხებს და რამოდენიმე ქვეყნის მიმართულებით აწარმოებს თავდასხმებს. ეს იმას ნიშნავს, რომ გრავიტაციის ცენტრი, როგორც ასეთი ნიშნავს, არის ეროვნულ დონეზე გრავიტაციის ცენტრი, შეიძლება ჩავთვალოთ, ეს არის წინააღმდეგობის გაწევის ნება. სტრატეგიულ დონეზე ეს უკვე არის შეიარაღებული ძალები. სანამ შეიარაღებული ძალები არსებობს, ეს წინააღმდეგობა ყოველთვის გაგრძელდება და ამას დასასრული არ ექნება. დღეს უყურებთ, რომ ირანი ახერხებს ამ წინააღმდეგობის გაწევას. საუბარი არის ასევე ფურთების ჩართულობაზე, თუმცა ფურთებს მაინც დიდი ენთუზიაზმი არ გააჩნიათ, იმიტომ რომ არაერთ გზის ეს ხალხი იყო მოტყუებული და ფაქტობრივად დიდი მაინც ენთუზიაზმით არ გამოირჩევიან ბავშვად ირანის ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ყველა ფრთხილობს ირანთან დაპირისპირებას. მერე ისაც უნდა აღვნიშნოთ, რომ ცოტა უცნაურადაც მეჩვენა მაგალითად ირანის მხრიდან აზერბაიჯანზე განხორციელებული თავდასხმა. იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით, მეკითხარით, სწავლობთ ირანის ოპერაციებს, იქ აზერბაიჯანული ფაქტორი მნიშვნელოვნად იყო წარმოდგენილი. მაგრამ აზერბაიჯანის მხარდაჭერა ამ კოალიციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ 20 მილიონი აზერბაიჯანელი ცხოვრობს ირანში. და ეს გასული რაკეტა ირანის მხრიდან გამოფრთხილებელი იყო. გარკვეულ კითხვის ნიშნებს ვადებს. გამოფრთხილებელი არ იყო. უფრო მეტად კითხვის ნიშნებს ვადებს. მერე ამ აზერბაიჯანის პოზიციას გარკვეულწილად იყო ესეთი ხისტი განცხადებები შემოიფარგლა. მაგრამ იმ წესით რო ავიღოთ ირანის ინტერესში ეს არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ის 20 მილიონი აზერბაიჯანელი, რომელიც იქ იმყოფება, ეს არის გარკვეული ძალა. მოდი მაშინ ეხლა შეგაწყვეტინებ და მოდი შევიდეთ ცოტა უფრო სიღრმეში ამ პროცესის. ირანის ჯარი რეალური ფაქტორი არ არის. არის ისლამურ ანუ ეს გუშაგების გუშაგთა კორპუსი, ვის ხელშიც არის ეს ყველაფერი. ის დარტყმები, რომელიც ისრაელმა და შეერთებულმა შტატებმა მიაყენა უკვე ირანს, იძლევა თუ არა იმის ფიქრის ან დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ მართვის სისტემა ერთგვარად კრიზისში არის, ანუ სამხედრო მმართველობას გულისხმობ და აი ეს რაკეტების სროლაც ხომ არ არის კითხვას უბრალოდ როგორც გამოცდილ სამხედრო მოსამსახურესთან და განსაკუთრებით გადაწყვეტილების მიმღებთან, რომ კრიზისულ შემთხვევაში უბრალოდ დეცენტრალიზება მოხდა და ბრძანებები მიიღეს და უბრალოდ აი ამ ბრძანებების შესრულება ხდება ამჟამად და არანაირი ცენტრალიზებული მართვა აღარ არის. ანუ უბრალოდ კითხვას რომ საინტერესო არის ესეც შეგვიძლია განვიხილოთ თუ არც უნდა ვიდით როგორ არის ახლა. გეთანხმები არის ის ფაქტორიც, რომ შეიძლება ქაოტურ მდგომარეობაშია მართვისა და კონტროლის სისტემა. წინასწარ შერჩეული სამიზნეები დარწმუნებული ვარ, ირანს თუ გააჩნდა რაღაცა წინასწარ შერჩეული სამიზნეები, ეს იქნებოდა დიდი ალბათობით ის ამერიკული ობიექტები, ან ისრაელის ობიექტები, რომელიც ამა თუ იმ ქვეყანაშია განთავსებული. როდესაც შენ აეროპორტს ვუწყავ,
ეს აჩენს კიდევ ბევრ კითხვას, ამაზეა საუბარი, რომ ეს გაკეთდა ქაოტური მართვის და კონტროლის მიზეზით, თუ რამე კონსპირაციას აქვს კიდე ადგილი, ეს არის ის დიდი კითხვის ნიშანი, რომელსაც ადრე თუ გვიან პასუხი გაეცემა. უბრალოდ ეხლა საკითხი მდგომარეობს იმაში, რომ ეს წერტილოვანი დარტყმები, რომელმაც მნიშვნელოვნად დააზიანა ინფრასტრუქტურა, სამხედრო ინფრასტრუქტურა, სამეცნიერო ინფრასტრუქტურა და საზღვაო ფლოტი, მან ფაქტობრივად თავისი საქმე გააკეთა. ეხლა მეორე ფაზა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამერიკის ოფიციალური პირების მხრიდან გახმოვან და არაერთგვაროვანი, ესე რომ ვთქვათ, განცხადებები იყო 45 დღეზე, შემდგომში უკვე ითქვა, რომ კიდე დაკვირვების ქვეშ არის და მე სიტუაცია მოგცემს გადაწყვეტის საშუალებას. ამაზე ახლა დამოკიდებული რამდენად, მე ვფიქრობ, დიდი შეცდომა იქნება თუ სახმელეთო კომპონენტი, რასაც ამერიკელები boots on the ground ეძახიან, პატინკი მიწაზე, ეს იქნება დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ირანი ეს არ არის პატარა ქვეყანა, მით უმეტეს მოსახლეობის საკმაოდ მოცულობითი ნაწილი არის არსებული რეჟიმის მხარდამჭერები და ამას მოყვება ძალიან დიდი მსხვერპლი. ერაყის ომი რამდენიმე დღეში დასრულდა ბუდაპეშტის ქარიშხალი, თუმცა არაკონვენციური ომები გრძელდებოდა წლების განმავლობაში, რომელშიც ჩვენც მონაწილეობდით და ათასობით ადამიანი დაიღუპა ამ ბრძოლებში. თუ კონვენციური ომის შემთხვევაში ამერიკამ დაკარგა თვალწინები 180 თუ 150 ჯარისკაცი, შემდგომში უკვე 15,000-ზე მეტი იყო არაკონვენციურ ომში დაღუპული მეომრების რაოდენობა. ანალოგიური შემთხვევა იყო ავღანეთშიც, როდესაც კონვენციურ ომში მინიმალური მსხვერპლის ფასად მოიპოვეს გამარჯვება, შემდგომში უკვე ძალიან რთული გახდა უსაფრთხოების უზრუნველყოფა ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში. ასე რომ შევხედოთ როგორი ვითარება იქნება, არ ვიცი, ამის პროგნოზება ცოტა რთული არის, იმიტომ რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას გრიფი საიდუმლო ადევს. ჩვენ რაღაც ვარაუდის ზონაზე შეიძლება ვთქვათ ის, რომ თუ ხელისუფალი მოვა, რომელიც შეიძლება გახდეს სატელიტი, ამ შემთხვევაში ბევრი რამე დასრულდება, ინვესტიციები შევა, დიდი თანხები შევა. რა თქმა უნდა, ირანს გააჩნია დიდი რესურსი, როგორც ნავთობის, ასევე სხვა მინერალების თვალსაზრისით და ირანის მოდი პირდაპირ ვთქვათ, ნამდვილად აყვავება და გაცოცხლება დაიწყება ამ ომის დასრულების შემდეგ, თუ მართლა დაინახეს რაღაც საინტერესო, თუ არა და დარწმუნებული ვარ, რომ მას დატოვებენ აბსოლუტურ ქაოსში. ანუ იმ სამოქალაქო ომშიც რომ გადაიზარდოს, ის მაინც რაღაცა პერიოდი და წლები იქნება ისეთ ქაოსში, რომ არც ერთ ქვეყანას ინტერესი არ ექნება, აი როგორც ჩვენ რუკას თუ დახედეთ და ნახავთ თვითმფრინავების მარშრუტს გადაფრენის, ირანი საერთოდ მოსარიელებული არის დღესდღეობით, ძირითადი მარშრუტი საქართველოზე გადადის დღეს ფაქტობრივად. ანალოგიური მდგომარეობა იქნება სახმელეთო დაკავშირებადობის თვალსაზრისით. ანუ იმ სცენარებში, იმ მოდელირებებში, რომელიც აი 20-ზე მეტი წლის წინ თავადაც იყავი ამ მოდელირებაში ჩართული, კვანძის გახსნა სად მოიაზრება და როგორ ხსნიდით მაშინ კვანძს? ძირითადად ჩვენი ძალისხმევა ეს იყო კოალიციური ძალები და საუბარი იყო, რა თქმა უნდა, შეერაგებულ ძალების განეიტრალებაზე, დემოკრატიული ხელისუფლების შექმნაზე, შემდგომში საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით ეკონომიკის განვითარებაზე, ნავთობის მნიშვნელოვანი ნაწილთან დაკავშირებით იყო თავისი გეგმები, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კომუნიკაციის ხაზების აწყობა, რომელიც დააკავშირებდა აზიას ევროპასთან. აი მან საქართველოს როლი როგორ შემოიფარგლებდა? შენ თავიდან დაიწყო საუბარი, პორტები, ფოთი, ბათუმი, ანაკლია და შემდეგ. მოდი უფრო დეტალურად გავშალოთ, დღეს ძალიან საინტერესოა ხო ეს? თუ გითხრათ, ჩემი აზრი, მაშინ ერთგვარად იმას, რომ ირანის ხაზის, ეს ლოგისტიკური ხაზის გაცნა საქართველოსთვის გარკვეულ პრობლემას არ ამოადგენს. იმიტომ დღეს რაღაცა წვეთის ნაწილი თუ საქართველოში შემოდის და საქართველოს გავლით, აზერბაიჯანის გავლით გადის აზიის ქვეყნებში, ძირითადად ცენტრალურ აზიაში და ჩინეთში, ამ შემთხვევაში
ეს რესურსიც გადაისროლება უკვე ირანის მიმართულებაზე. ანუ ირანული ლოგისტიკური ხაზების გახსნა გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს ეკონომიკურ საფრთხეს საქართველოსთვისაც. თუმცა იმდენად ვიწრო გზები არის და იმდენად რთული გეოგრაფია არის, რომ ირანში ირანიდან სომხეთში ვამბობ და მე საქართველოში ვამბობ. ირანიდან საქართველოში არა, ის უკვე წავა თურქეთის გავლით გავა პირდაპირ სახმელეთო კავშირით ევროპას დაუკავშირდება. იქ ევროპის, ანუ აზიის თურქეთის დააკავშირებს ევროპის თურქეთთან და მთელი თურქები ფაქტობრივად ამ მიმართულებით იმოძრავებს. მაგრამ საქართველოში რაც გადის დღეს, დიდი ალბათობით დიდი უმრავლესობას თუ არა რაღაც რაოდენობას ჩვენ დავყარგავთ, რომელიც შეიძლება უმნიშვნელო ეკონომიკური, ანუ გლობალური ეკონომიკური თვალსაზრისით, მაგრამ საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ საქართველოზე როდესაც საუბრობთ, მე მინდა კითხვა აუცილებლად რაღაც საფრთხეებზეც, იმიტომ რომ სხვადასხვა მოსაზრებები ისმის და ზოგადად როცა რეგიონში რაღაცა არეულობა არის და განსაკუთრებით სამხედრო მოქმედებები არის, ცხადია რაღაცა ირიბი ზემოქმედება, როგორც მინიმუმ აქ ყველაფერი ჩვენზე. რაზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ? ყველაზე დიდი საფრთხე ალბათ შეიძლება იყოს, რომ გამორიცხოთ ესეთი არაკონვენციური საფრთხეები, ეს არის ტოლიდან აკადების მართვა. თუ სიტუაცია უმართავი გახდა იქ, თუ ესკალაცია მოხდა ისე რომ არ შევიდეს კოალიციური ძალები და შიგნით სიტუაცია ისე დაიძაბა, რომ სამოქალაქო ომი დაიწყო, აქ ძალიან რთული იქნება ტოლების მართვა. ეს არ მხოლოდ საქართველოსთვის იქნება რთული, საქართველოს დარწმუნებული ვარ გამოიყენებენ როგორც პორტალს ევროპაში გასასვლელად, როგორც გასასვლელს ევროპაში. თუმცა ეს შემოსული მასების მართვა ფიქრობ იქნება ძალიან რთული, იმიტომ რომ აქ ჩვენ ხვალ ვსაუბრობთ 10-15 ადამიანზე, აქ ვსაუბრობთ 1000-ობით ადამიანზე და ვინ როგორი განზრახით შემოვა, ეს არის ის კითხვის ნიშანი, რომელზეც პასუხის გაცემა დასჭირდებათ იმ სპეცსამსახურებს იქნება თუ ძალოვან უწყებებს. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოსულობა. სხვა შემთხვევაში ახლა ერთ-ერთ შემთხვევას თუ გადავხედავთ, დაზღვეული არაფრისგან არა ვართ, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ უსაფრთხოების სამსახურს აქვს კაი გამოცდილება და აქვს ასევე კაი კავშირები ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სამსახურებთან. აქ საქართველოში ამ ეტაპზე კიდევ ვიზახი გამორიცხული არაფერი არა, მაგრამ არ ამკონია, რომ რაღაცა რადიკალურად საფრთხე შეექმნას რომელიმე მიმართულებით. მაგრამ ჩემთვის ესე რომ ვთქვათ, სამხედრო გამოცდილების გათვალისწინებით ტოლულების მართვა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდილება დღეს მსოფლიოში. ამიტომ თუ ესკალაცია მოხდა იმ დონეზე, რომ შეიძლება დაპირისპირება თუნდაც ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ნაკადები გაჩნდება ტოლულების და ამას დაჭირდება შესაბამისი მომზადება. როგორც ძალოვანი უწყებების, ისევე ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით ჩვენ გვახსოვს, რომ ავღანეთიდან გეოგრაფიულად მიუხედავად იმისა, რომ შორს იყო, საქართველომ მიიღო გარკვეული რაოდენობა ტოლულების. ჩვენ მაშინ არაერთ გზის მოვინახულეთ ეს ადამიანები და ამას დაჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურის და უზრუნველყოფის განხორციელება. მნიშვნელოვანი არის ჩვენ შემთხვევაში აუცილებლად ვფიქრობ, რომ უშუალოდ საბჭო უნდა იკრიბებოდეს ამ შემთხვევაში. არ გვაქვს ეს საბჭო. მე არ ვიცი რა მიზეზით მოხდა აპარატის გაუქმება, თუმცა საქმე იმაში მდგომარეობს, რომ აპარატს აქვს გარდა იმისა, რომ რაღაცა ინფორმაციის დაიჯესტი მოახდინოს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი ჩვენი ქმედება ეფუძნებოდეს რაღაც ხელმძღვანელობას. მე გულისხმობ სახელმძღვანელო დოკუმენტების არსებობას. დიდი მნიშვნელობა აქვს. ეგეც არ გვაქვს სამწუხაროდ ბევრი წელი. განახლება ჭირდება, თუმცა ამ განახლება იმიტომ ჭირდება, რომ ბევრი რამე შეიცვალა. თუნდაც საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც გულისხმობს 2015-18 წლებს, იმის შემდგომ ყარაბაღის ომი იყო, კოვიდი იყო, უკრაინა იყო, ბევრი სხვა რამ მოხდა ქვეყანაში, ისეთი რამ, რაც საჭიროებს გადახედვას და შემდგომში, ეხლა ჯარში როდესაც ჩვენ ვიყავით, ჩვენ სწორებას ვაკეთებთ უსაფრთხოების კონცეფციაზე, რომელსაც ასევე განახლებულიც არის ფაქტობრივად არსებობს ეს დოკუმენტი. მეც პირადად ვიმუშავე მაგ დოკუმენტზე და აპარატმაც იმუშავა და ყველა უწყებამ თავისი რეკომენდაციები მის ამ საკითხთან დაკავშირებით ეროვნულ თავდაცვის სტრატეგიაზეც ვიმუშავეთ ფაქტობრივად და არსებობს
ამ დოკუმენტის უკვე დასრულებული ვარიანტიც. ამ დოკუმენტს არსებითად დიდი მნიშვნელობა აქვს. უშიშროების საბჭოს აპარატს რო დაუბრუნდიან თემას ჩვენ შემთხვევაში არა მხოლოდ როგორც ინფორმაციისა ანალიზის და რაღაც გადამუშავებული ინფორმაციის მოწოდების წყარო უნდა იყოს, მაგალითად ამერიკის შემთხვევაში უშიშროების საბჭოს აპარატში არსებობს ესე რომ ვთქვათ კომიტეტები. ამ კომიტეტები, დარგობრივი კომიტეტები, ამ კომიტეტებში ხდება აქ საუბარი არ არის მხოლოდ რაღაც კონვენციურ საფრთხეებზე, აქ საუბარი არის ეკონომიკის უსაფრთხოებაზე, ენერგეტიკის უსაფრთხოებაზე და ასე შემდეგ. იქ ძირითადი ინფორმაცია, რომელიც კომიტეტებში იყრის თავს, ანუ თუ უშიშროების საბჭოში არიან პირველი პირები, უშიშროების საბჭოს მოადგილეს ყავს თავისი პატარა ესე რომ ვთქვათ კომიტეტი, სადაც თავს იყრიან მინისტრის მოადგილეები. და დარგობრივი კომიტეტების მიხედვით უკვე იქ დეპარტამენტის უფროსები და ანუ პერიოდულად ხდება ამ ადამიანების შეკრება. კომიტეტი თავს უყრის ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას, შემდგომში ამ ინფორმაციას მაქსიმალურად ფილტრავენ და წურავენ და ყველაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიდის უკვე გადაწყვეტილების მიღებამდე, რომელმაც შემდგომში უკვე წარმოთავს პოლიტიკა. მაგრამ გარდა ამისა, ეკონომიკური კომიტეტში, სადაც მოხდება ინფორმაციის მაქსიმალური გაშალაშინება, ამას შემდგომში ცდილობენ დააკავშირონ რა შეიძლება იქონიოს ამან, თუნდაც თავდაცვის ან უსაფრთხოების სხვა მიმართულებებს. ან პირიქით თავდაცვის და უსაფრთხოების მიმართულებამ რა შეიძლება ეკონომიკას და შემდგომში, როდესაც ხდება პოლიტიკის გატარება, ანუ ამ პოლიტიკის შეებინგის პროცესში გადაწყვეტილების მიღება იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მისი ქვეყნის ინტერესებშია. მაგრამ ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანი რაღაც ესეთი აკადემიური საზღვარი და ანალიტიკური ესე რომ ვთქვათ, ეს ხო სათათბირო ორგანოა ზოგადად ეს საბჭო, სადაც ხდება ძირითადი მიმართულებებზე შეთანხმება და ძირითადი პოლიტიკის გატარება, მაგრამ სანამ საბჭო შეიკრება, ეს არ არის უბრალოდ ისეთი შეკრება. ამ საბჭოს შეკრებამდე მაქსიმალური ინფორმაცია იყრის თავს, ყველა არა, აი სტრატეგიული ეროვნულ დონეზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელმაც შეიძლება გავლენა იქონიოს ან ეკონომიკური, ან ენერგეტიკული, ან ნებისმიერ სხვა მიმართულებით ქვეყანაზე. სამწუხაროა, რომ ეგეთი რაღაცა არ არსებობს ჩვენთან და არ ვარ დარწმუნებული, რომ რაღაცა ორგანო არსებობს, სადაც მსგავსი ინფორმაცია გაითვალისწინონ ნახოთ. ნახოთ, ხო, ნახოთ, აქ ძალიან სკეპტიკურად ვარ ჯერჯერობით განწყობილი, მაგრამ მოდი ირანის საკითხს რო დაუბრუნდეთ. შენ კითხვი, რომ მაგალითად აი ავღანეთში ოპერაციამ ერთგვარი იქონია, ხო, ანუ ჩვენზე და ეს მიგრანტების და ჩვენ გვაქვს არაერთგვაროვანი მოცემულობა ახლა, როდესაც მაგალითად ნახეთ ირანის საელჩოსთან ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც კანდინებდნენ იმასაც ამბობდნენ, ხო, რომ ანუ გვიბრძანენ ხამენეი, ჩვენ მზად ვართ, რომ რაღაცა გავაკეთოთ. ჩვენ ნახეთ რაღაც მხარდამჭერის აქციები და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი მეორედ განსხვავდება იგივე ავღანეთის განაჩენ ახსენეთ. ანუ მინდა გითხოვ ისიც, რომ მაგალითად, როდესაც სტრატეგიული მოკავშირეობა აღარ გვაქვს იგივე შეერთებულ შტატებთან და სხვებთან, როგორ უნდა გავუმკლავდეთ ჩვენ მსგავსი ხასიათის გამოწვევებს, ყველაზე რბილად რო შევაფასოთ. ახლა მე ჩემი აზრი არის ის, რომ რაღაც არ მგონია, რომ ეს უმართავი იყოს სახელმწიფოს შიგნიდან. შეიძლება ვიღაცამ თავისი პოზიცია დააფიქსირა რეჟიმის მხარდაჭერის თვალსაზრისით, მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს დაკვირვების ან დაუშვათ მეთვალყურეობის ქვეშ მეთვალყურეობის მიღმა დარჩა. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი აკისრია უსაფრთხოების სამსახურს, შინაგან სამინისტროს და თავდაცვის ძალებს, იმიტომ რომ ჩვენ განვიხილავთ ზოგადად კრიზისს განვიხილავთ 5 ფაზაში თავდაცვის სამინისტროს ან შეერაგულ ძალებში. ეს არის 0 ფაზა, მერე პირველი, მეორე, მესამე ფაზა, მეოთხე ფაზა. ანუ თავდაცვის სამინისტროს ან თავდაცვის ძალების პასუხისმგებლობა არის მესამე ფაზა, როდესაც არის აქტიური ომი. მაგრამ მანამდე, როდესაც არის კრიზისები, ჩვენ ვართ ყოველთვის მხარდამჭერი კომპონენტი, ან შინაგან სამინისტროს, ან ნებისმიერი უწყების, რომელსაც მიყავს თემა. თუ რა თქმა უნდა, ყველა უწყებამ უნდა იმუშაოს და დადოს გეგმები
იმ შემთხვევაში თუ რაღაცა კრიზისი გაჩნდა ქვეყანაში, გარკვეული მიზეზების გათვალისწინებით, ყველას უნდა ჰქონდეს თავისი სამოქმედო გეგმა. ამას უნდა იყოს პირიქით საიდუმლო და კრიზისის შემთხვევაში უნდა მოხდეს ამ გეგმის ამოქმედება, სადაც ყველა უწყება გადაიბარებს პასუხისმგებლობას და იმოქმედებს იმ გეგმის მიხედვით, რომელიც იქნება დამტკიცებული ზედა ეშელონებში. ეს არის ერთადერთი პასუხი ამ კითხვაზე. დანარჩენი აბსოლუტურად უნდა იყოს ზედამხედველობა და მეთვალყურეობა მიმდინარე პროცესებზე, რომ გარკვეულმა ადამიანების ჯგუფმა, თუნდაც არსებული რეჟიმის მხარდამჭერებმა აქ გარკვეული ესე ვთქვათ უსაფრთხოების ან ნებისმიერ მიმართულებით გამოწვევები არ შექმნას. ამიტომ პასუხი ერთადერთი ეს არის, რომ წინსწრებად უნდა არსებობდეს უკვე გეგმები ესკალაციის შემთხვევაში ან საქართველოში გაურესების რაზეც შეწმებარებას იმართლებ გითხრათ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რომ მზად იყვნენ ნებისმიერ გამოწვევას ადეკვატური პასუხი გასცენ. ხო, აქ ჩვენ მინიმუმ ორ ჯგუფს ვსაუბრობთ, ანუ მხარდამჭერებზე და მოწინააღმდეგეებზე. ანუ ეს ორივე ჯგუფი აქ არის, ჩვენთან არის, ხო? მათ შორის ზოგი საქართველოს მოქალაქეა, ზოგი საქართველოს მოქალაქე არ არის და უბრალოდ აქ არის ჩამოსული. კითხვა, რომელიც მაგ კიდევ თავდაცვის ძალებთან დაკავშირებით, ეს არის ჩვენი თავდაცვის ძალების ბიუჯეტი. ამას რატო ვკითხულობ, ანუ ყველასთვის ცნობილი არის, რომ ყველაზე მიზერი ბიუჯეტი გვაქვს რეალურად ამ მთელ რეგიონში და გამოვიყურებით არც თუ ძალიან მსუბუქ შეფასებებს ვიყენებ ამ შემთხვევაში და არც თუ ძლიერად, ხო? რატომ გისვამ ამ კითხვას უსვავ გენერალ-ლეიტენანტ ვლადიმერ ჩაჩიბაის-კორგზის შტაბის უფროს და თავდაცვის ძალების მეთაურს, ხო, ანუ კაცმა, ვინც იცის ზუსტად შიგნიდან როგორ მუშაობს მანქანა. რატომ გვაქვს ესეთი სისუსტე აი ამ ნაწილში? ნუ ბიუჯეტი ზოგადად ყველა ქვეყანაში არის გამოწვევა. ეხლა არ ვფიქრო, რომ მე ამ საკითხს პარლამენტში ყოფნის დროს არ შევხვები ვარ. ეს იყო ერთ-ერთი ჩემი ძირითადი საკითხი, როდესაც ჩვენ გქონდა შეხება და საუბარი ფინანსთა მინისტრთან. თავდაცვის ბიუჯეტი დღეს არის 2%, მაგრამ ამ 2%-ში რამდენადაც მე ვიცი, შედის ყველა ის იმ უწყების ქვედანაყოფი, შეიძლება თავდაცვის სამინისტროში არ შემავალი, მაგრამ ომის შემთხვევაში თავდაცვის შემადგენლობაში რომელიც გადმოდის, მაგრამ მე ვფიქრობ დღეს ბიუჯეტი, თავდაცვის ბიუჯეტი უნდა იყოს მინიმუმ 3% მაინც, იმიტომ რომ დღეს არსებული გამოწვევა, რომელიც რეგიონში არსებობს და ეს არ არის მხოლოდ დავუშვათ რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები, ეს არის ასევე ის არაკონვენციური საფრთხეები, რომელზეც ახლა ზუსტად ამ წუთას ვილაპარაკეთ და აქ საუბარი არის იმ მნიშვნელოვანი ტექნოლოგიების განვითარებაზე, რომელიც ერთი ნაბიჯით წინ დავაყენებს პოტენციურ მოწინააღმდეგესთან. ამიტომ თავდაცვის ბიუჯეტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი ასე იმისთვის, რომ პირადი შემადგენლობის მოზიდვის თვალსაზრისით ამას აქვს ძალიან დიდი თავდაცვის სამინისტროსთვის რეკრუტირების ხელშეწყობისთვის, შრომის ბაზარზე რომ იყო კონკურენტუნარიანი, აუცილებელი არის რომ რიგითიდან გენერალით ჩათვლით იყოს ხელფასები, რომელიც შრომის ბაზარზე მნიშვნელოვან კონკურენციას გაუწევს კერძო სექტორს ან დაუშვათ სხვა სახელმწიფო სექტორს. მე არ ვიძახი იმას, რომ დღეს არის ზედა ეშელონებში ოფიცერთა შემადგენლობაში და სერჟანტების გარკვეულ კატეგორიაში არის ნორმალური ხელფასი, მაგრამ ამას სჭირდება ასევე ქვედა რგოლებშიც მნიშვნელოვანი მომატება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ მე როდესაც ვიყავი თავდაცვის ძალების მეთაური და ლევან იზორია იყო მინისტრი, ჩვენ ვიმუშავეთ მაშინ მნიშვნელოვან პროექტებზე, ინსტიტუციური განვითარების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი შედეგებიც ჰქონდა. მაგრამ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ პერსონალის მართვის სისტემის დახვეწაზე და ამ პერსონალის მართვას აქვს თავისი ქვესისტემები, რაც გულისხმობს მაგალითად შერჩევის საბჭოებს, ოფიცრის კარიერულ განვითარებას, სერჟანტების კარიერულ განვითარებას, კოდიფიცირებას და ასე შემდეგ, რეინტეგრაციას და ასე შემდეგ. ვერც ერთი სისტემა ვერ იმუშავებს ესეთი ეფექტიანობით, შენ თუ საბოლოო ჯამში ამ სისტემას არ დაადგი გვირგვინი. ეს გვირგვინი რა არის? ეს გვირგვინი არის პენსია. სამხედრო პენსია, რომელიც
აი რატო ვიძახით, ჯარისკაცი ან ოფიცერი როცა მოდის და ეს ბიუჯეტის როცა ვსაუბრობთ, რაზე ჯერ თავარი არის ადამიანი. თუ ადამიანის საკითხი არ მოგვარდა, როგორც ინდივიდის, რომ თუ იმან თავისი თავი 50 წლის მერე არ დაინახა, აზრი არ აქვს არაფერს, იმიტომ რომ შენ რაც არ უნდა იყიდო დღეს, აი ბიუჯეტი რომ წონდეს რამდენი მილიარდი ნახევარი, იმ ტექნიკაში ან შეერაღებაში თუ ვიღაცა არ ჩასვი ან მიამაგრე, მაშინ აზრია რაღაცის ყიდვას. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ შენ შრომის ბაზარზე იყო კონკურენტუნარიანი და ის პენსია, რომელზეც ვსაუბრობ და მე ვიცი ახლა თუ ბევრი სამხედრო მისვლის აბსოლუტური მოდესობა მითანხმება. ჯარიდან გამოდის ადამიანი, აი ახლა ბევრ სამხედროსთან, თადარიგის ოფიცერთან მათ შეხება, ზოგი მლესავია, ზოგი ტაქსაობს, პოლკოვნიკები, ზოგი ელექტრობას აკეთებს, ზოგი რა არის, ზოგი რაღაცას ტრაქტორზეა, ზოგი ტრაილერს ატარებს, ზოგი ნაგავს აყრეს სადღაცას. ერთხელ მანქანას რომ ვაყენებდი, თადარიგის პოლკოვნიკი დავინახე, გაჩერებაზე მანქანას მაყენებინებდა და იმის გამო რომ უხერხულობა არ შემქმნოდა მეც და მასაც რაღაც პერიოდი მანქანიდან ვერ გადმოვედი, რომ ეს ადამიანი მოფარებოდა თვალს და მე გადმოვედი. ამაზე საუბარი რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა არ უნდა იგზნონ თავი, რომ ოჯახს ვიძახით, ხომ ჩვენ დიდი ოჯახი დიდი. ეს დამოკიდებულება არ შეიძლება ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრდება. ჩვენ დედას და მამას ვეუბნებით წადი ამ ოჯახიდან. ჩვენ ხომ ბოლომდე ვცდილობთ რაღაცნაირად როგორც შეგვიძლია ისე დავუდგეთ გვერდში ჩვენს მშობლებს. ანალოგიურად არის ეს პროცესი სამხედროების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. ბიუჯეტის გაზრდა პირველ რიგში უნდა ემსახურებოდეს აბსოლუტურად პირადი შემადგენლობის სოციალური პირობების გაუმჯობესებას და კიდევ ვიძახით, გვირგვინი ამ შემთხვევაში ეს არის ღირსეული პენსია ყველა იმ სამხედროსთვის, ვინც 20 წელიდან მეტი იმსახურა ჯარში. პენსიები მძიმეა, რომ ვეტერანის დაფასება 100 ლარით არის, ანუ ყველა მიცის ეს ამბავი, თუ თქვენ იბრძოლეთ მაგალითად და ხართ ტერიტორიული მთლიანობისათვის ვეტერანი, სახელმწიფო ადრე გაფასებდა 22 ლარით და დღეს გაფასებთ 100 ლარით. როგორ უნდა გაგვიჩნდეს მოტივაცია რომ შემდგომში უნდა მოყვეს უკვე დანარჩენი ეს არის ტექნოლოგიური მიმდინარეობა, ახლა თავის დროზე ახლა კიდევ ვიტყვი რომ მე 25-ებზე უარი ვთქვი და მე 24-ებზე, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ხედავდით რომ ტექნოლოგიების ერა მოდის. დღეს ჩვენარი ქვეყანა 25-ებს და 24-ებს ვერ გამოიყენებს ისეთი ქვეყნების წინააღმდეგ, თუნდაც ჩვენ სამეზობლოში ვინც არიან. ამიტომ შენ ძირითადი შეარაღება უნდა იყოს აწყვილი უპილოტო საფრენი აპარატებზე, რომელიც 10-ჯერ უფრო დაგიზდება, ნაკლები ადამიანური რისკის ფასი და ტექნოლოგიურად კიდე რა თქმა უნდა იმ რატო არ ექცევა შენი აზრით ამის ყურადღება? არ ვიცი ახლა ბოლო პერიოდში არ დაგიმალავთ და არ ვიცი ახლა მე თავის დროზე დელტაში თითქოს დაიწყეს უპილოტოების წარმოება და არ ვიცი ახლა რა პროცესები დელტა იმისთან სკანდალებში რომ დაახლოებული რომ არც კი მინდა ეხლა მაგაზე არ ვიცი ახლა იქ რა პროცესები მიდის, მაგრამ ეს ამას როგორც ესე ჩავთვალოთ ესეთ როგორ რეკომენდაცია მათთვის ვინც არის გადაწყვეტილების მიღები, რომ ცუდი არ იქნება თუ ამ მიმართულებით მივაქცევთ ყურადღებას. გარდა ამისა არის ახლა მე ამერიკაში როდესაც მიწევდა ოფიციალური ვიზიტები, მე მოვინახულე მომავლის ოპერაციების სარდლობა. მე იქ ნახე ტექნოლოგიები და მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე 10 წლების მერე მომავლის ომები ეს არის რობოტების ომი. უკვე არსებობს ეს რობოტები, მოხლუხაზე იქნება თუ აგერ დრონების სახით, ეს ფაქტობრივად უკვე მიმდინარე პროცესია და ესეთი ტიპის ომები, აი განსაკუთრებით უკრაინის ომი. და ეს ყველაფერი ყარაბაღიდან დაიწყო, საერთოდ ყარაბაღიდან დრონების მნიშვნელობა საერთოდ მანამდეც ვიცოდით, მაგრამ უკრაინაში მაქსიმალური მწვერვალს მიაღწია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ისეთი ტიპის შეარაღება, რომელიც დღეს თანამედროვე ომში აქტიურად გამოიყენება, ასევე სადაზვერო მიმართულებით სარადარო იქნება თუ ნებისმიერი ის მიმართულება, რომელიც შენ ოპერატესობას მოგაყოლინებს თუნდაც ინფორმაციის თვალსაზრისით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ რიტმს არ ჩამოშეს ჩვენი თავდაცვის ძალები და ამისთვის რა თქმა უნდა ბიუჯეტი მნიშვნელოვანია. ჩვენ ახლა ხშირად ვსაუბრობთ მაგალითად საჰაერო თავდაცვაზე. საჰაერო თავდაცვა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. მაგრამ თუ ბიუჯეტი არ იქნება ადეკვატური საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობების განვითარება, რა თქმა უნდა ცოტა რთული იქნება. აქ საუბარი არ არის მარტო შენ შეიძლება ერთჯერადად რაღაცა იყიდო. მაგალითად ვიყიდეთ
რაღაცას პატრიოტის რაკეტები ვიყიდეთ. ამ პატრიოტის რაკეტს ყოველწლიურად მილიონები ჭირდება შესანარჩუნებლად. და აგერ უკრაინელი ინსტრუქტორები ჩავიდნენ იმისთვის, რომ პატრიოტის რაკეტები არ იყოს გამოყენებული რაკეტების და შაჰედების გადასაჭერად, ხო? ანუ უკრაინის ცას ხედავთ როგორ იცავენ, ხედავთ ისრაელის ცას როგორ იცავენ. ნუ ამაში ძალიან დიდი ვერ ხედავთ საქართველოს ცის. ეხლა საქართველოს აქვს თავისი მოდი ობიექტური რო ვიყოთ, საქართველოს აქვს თავისი ობიექტური გარემო. ეს პირდაპირ კავშირში არის საქართველოს საერთო ბიუჯეტთან. მეორე ისრაელს როცა ვიძახით, ამერიკის წვლილი ისრაელის თავდაცვის ძალებში ძალიან მნიშვნელოვანი არის. ყოველწლიურად ამერიკიდან იხარჯება 3 მილიარდი 4 მილიარდი დოლარის სახით. გარდა ამისა 500 მილიონი ყოველწლიურად იხარჯება რკინის გუმბათის შესანარჩუნებლად და განსავითარებლად. ასე რომ ამერიკის წვლილი ზოგადად ისრაელის თავდაცვის შესაძლებლობების გაძლიერების და უზრუნველყოფის საკითხებში არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი. სადღაც 50-იანი წლებიდან დაიწყო ისრაელის მხარდაჭერა ამერიკამ და მე თუ მეხსიერება არ მღალატობს დაახლოებით 350 მილიარდი დაიხარჯა მის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების საქმეში. საქართველო იღებდა ამერიკიდან მხარდაჭერას, ეს არის FMF-ის პროგრამის სახით. თუმცა ეს ძირითადი თანხები იხარჯებოდა ისეთი მიმართულებით, მაგალითად როგორც არის წვრთნისა და დახურვის პროგრამა და ესეც გაჩერდა. არამომოქმედებელების შეიარაღების და საინჟინრო შეიარაღების, ასევე ქიმიური შეიარაღების თვალსაზრისით. თუმცა საჰაერო თავდაცვისთვის ჩვენ ჯერ კიდევ ჩემ დროს, როდესაც რაღაც რეორგანიზაციები გაკეთდა, მაშინ 100 მილიონი ბიუჯეტი გამოიყო იმისთვის, რომ ჩვენ გვეყიდა სტინგერის საჰაერო თავდაცვის სისტემები, რომელიც პირდაპირ კავშირში იყო ჩვენ ოპერატორულ მოთხოვნილებებთან, მაგრამ ბოლო მომენტში უარი გითხრეს ამ შეიარაღების შესყიდვისგან. არ ვიცი რა იყო მიზეზი, მაგრამ ჩვენი მხარე მზად იყო იმისთვის, რომ ეს შესყიდვა განხორციელებულიყო. ზუსტად ესეთი შეთანხმება მოხდა შემდგომში და ჯაველინები ფაქტობრივად ჩვენ როდესაც ვიყავით ოფიციალური ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაშინ გენერალი მატისი იყო თავდაცვის მინისტრი. მან თქვა, რომ საქართველო მზად არის დღეს იმისთვის, რომ შეეძინოს ჩვენი მხრიდან მიყიდული იყოს ჯაველინის ტიპის რაკეტები, ესო ჩვენი ეროვნული თანხებით ძირითადად განხორციელდა. რატომ? იმიტომ რომ ბიუჯეტს აქვს ამაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა. შენ როდესაც რაღაცას ყიდულობ თუ იმ შინარჩუნებისთვის შენ ბიუჯეტი გათვლილი არ აქვს, არავინ არაფერს არ მოხდეს. რატო? ამ საუბარია იმაზე, რომ თუ შენ ინფრასტრუქტურა არ მოიყვანი სტანდარტებთან, რომელიც ადეკვატური არის ესე ტიპის შეიარაღების შენახვისთვის, შენ არავინ არაფერს არ მოხდეს ზედმეტად. ამიტომ ბიუჯეტი ბევრი მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ შეიარაღებას ან ტექნოლოგიებს შეიძენ, აუცილებელი არის შენ ინფრასტრუქტურა მოაწესრიგო ისე, რომ ამ ტექნიკის შენარჩუნებისთვის რაღაც წლების განმავლობაში ეს ტექნიკა კონდეს ისე, რომ დებისგან ან დაუშვათ სინესისგან არ დაზარალდეს და დაზიანდეს. ბიუჯეტი მოდი ვიყოთ ობიექტურები, თავდაცვის სამინისტროს სჭირდება დამატებითი თანხები, ეს არის ცალსახად. პირველ რიგში ადამიანური ფაქტორის გათვალისწინებიდან, მეორე რიგში რა თქმა უნდა იმ ტექნოლოგიების შესყიდვის თვალსაზრისით, რომელიც დღეს ფართოდ არის გამოყენებული. ეს თემა პირდაპირ არ დაგიმო ძალიან მასიურდიანებს, იმიტომ რომ თავდაცვის სამინისტრო, სამხედროები ყოველთვის იყვნენ ძალიან წინ, პოლიტიკოსები იყვნენ. აქ ეს აზრთა ცვლა პრაქტიკულად არ ემთხვეოდა ერთმანეთს და შესაბამისად გვაქვს ვეტერანზე ის თანხა რა თანხაც და სამხედრო ბიუჯეტი ის თანხა რა თანხაც. ეხლა მე შეეცი საკითხია რომ ყველამ გაიაროს სავალდებულო სამხედრო სამსახური და მე მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება. აი ამ წიაღში ადამიანი რომ გაიზრდება, შემდგომში მან უფრო მეტად იცის რა თქმა უნდა. აი მე ეს თავდაცვის კოდექსი, რომელზეც ჩვენ ვიმუშავეთ, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის და დღეს უყურებთ ალბათ ახალწლეული ჯარისკაცების მდგომარეობას. ახალწლეული ჯარისკაცები ადრე თუ იყო დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ ადამიანები გაგვეწვიათ თავდაცვის ძალებში, დღეს
ძალიან პირველი არის უკვე მსურველი იმისთვის, რომ გაიაროს ის 6 თვიანი პროგრამა იქნება 8 თვიანი პროგრამა. ეს რა თქმა უნდა მომავალში ზუსტად ეს ადამიანები, რომლებიც გაევლიან შემდგომში სავალდებულო სამხედრო სამსახურს დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან ბევრი მათგანი პოლიტიკოსიც გახდება, კრიტიკული თანამდებობისაც დაიკავებენ და მათ უკვე ექნებათ ის გამოცდილება და ის ცნობიერება, რისთვის სჭირდებათ თავდაცვის ძალები. ამიტომ თავდაცვის ძალების სიძლიერეზეა დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებაც და ჩვენი ქვეყნის სტაბილურობაც. ამიტომ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებაც, ხო და ანუ პირდაპირ ანუ საკისებური ეფექტი და გავლენა აქვს ამ ყველაფერს. იცი რა, მე ეს შენთან საუბარი არის ამოუწურავი რეალურად, ჩვენ ძალიან ბევრი გვინდა რომ ვისაუბროთ მათ შორის გაწევის სისტემაზე, ზოგადად აი ამ რაღაცა რეზერვზე და ნუ ყველაფერზე ძალიან მინდა რომ ვისაუბროთ და თუ შენი მზადყოფნაც იქნება და ვისაუბროთ ამ თემაზე, შეგვიძლია რომ რა ვიცი შემდეგი ეპიზოდები დავუთმოთ, ხო? ერთი მინდა კითხო უკრაინასთან მიმართებით აუცილებლად, იმიტომ რომ აქვე ამ საუბარში ჩავადიოთ ეს ყველაფერი ჩვენზე როგორი ეფექტი აქვს, ჩვენ რა გაკვეთილები უნდა ვისწავლოთ, ჩვენი მოქალაქეები არიან იქ და იბრძვიან უკრაინის მხარეს და აგროვებენ თავიანთ გამოცდილებას, მაგრამ ისინი ირიცხებიან უკრაინის შეიარაღებულ ძალებში. ჩვენ როგორ უნდა მივიღოთ ეს ინფორმაცია? იცი როგორ უნდა დავაგროვოთ ეს გამოცდილება, იმიტომ რომ ხედავთ რომ აბსოლუტურად სხვანაირი ომებია ხო 21 საუკუნეში. საინტერესო ის არის რომ ჩვენ როდესაც მუშაობთ თავდაცვის გეგმაზე და ჩვენ ვფიქრობთ იმ თავდაცვის პრინციპებზე, ჩვენ რაღაც მომენტში გავასწარით კიდევაც ამ მოვლენას. უკრაინა როგორც ომობს დღეს, ჩვენ ფაქტობრივად თითქმის იგივე პრინციპები გაწერილი ჰქონდა ჩვენ თავად. ეხლა ეს გეგმა რა თქმა უნდა საიდუმლოა, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად აი ჩვენ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ოფიცრები გვყავს თავდაცვის ძალების გენერალურ შტაბში და ჩვენ ერთობლივად ვიმუშავეთ ძალიან ეფექტიანად ამ საკითხთან დაკავშირებით და სიმართლე გითხრათ რაღაცნაირად თითქოს წინასწარ დავინახეთ კიდევაც როგორი შეიძლება ყოფილიყო 21 საუკუნის ომები პატარა ერების თავდაცვა დიდი ერებისგან. ჩვენი მთავარი ამცანა არის ახლა ის რომ დავაკვირდეთ აქტიურად უკრაინაში მიმდინარე ბრძოლებს, მაქსიმალური გაკვეთილი გამოვიტანოთ და გამოვიყენოთ ჩვენი თავდაცვის გეგმებში ის ძირითადი პრინციპები, რომელი პრინციპებითაც დღეს უკრაინა ომობს. ჩვენ ვისი თქმა მინდა ახლა უკრაინის ომის განსახილველად ცოტა ისეთია, მაგრამ მაინც მინდა შევეხო ამ თემას, ახლა კითხვა პირდაპირ ამას არ ეხება, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა ის, რომ უკრაინას ბევრი რამე შეეძლო ომის დასაწყისში, მაგრამ ბევრი რამე ისე არ წარიმართა, როგორც მაგალითად ბევრი ფიქრობდა. მეც სხვათა შორის ვფიქრობდი, რომ შემოდგომისთვის 6 თვეში, დაწყებიდან 6 თვეში ვფიქრობდი, რომ უკრაინა შეძლებდა ძირითადი ტერიტორიების დაბრუნებას. რაღაცები დაბრუნდა, მაგრამ შემდგომში ეს თუ იცით და იცით გეცოდინება ალბათ ის გამოფიტვის ომი და დააყენეს გამოფიტვის ომის რეჟიმზე. ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა მისი პარტნიორი აღარ ვეთქვი ქვეყნების, როდესაც დაიწყეს შეერაღების ესეთი მდორი და შენელებული მიწოდება უკრაინისთვის. შეიძლება ამას ჰქონდა ის ფაქტორი, რომ ესეთი კისერი ეფექტით უკრაინას ვაიღო ის ტერიტორიები, რომელიც დღეს რუსეთის ოკუპაციის ქვეშ არის, ყირიმს გამოვრიცხავდი ყოველთვის. მე შეიძლებოდა რუსეთს რაღაცა არადეკვატური ნაბიჯი გადაედგა და დავუშვათ რაღაცა ზემცირე კალიბრის მასობრივი დაზიანების, ანუ რომელიმე მასობრივი დაზიანების შეერაღება გამოიყენებდა, ან ბირთვული, ან ქიმიური თუნდაც. მაგრამ ფაქტად მაინც რჩება ის, რომ გადაიყვანეს აი ამ გამოფიტვის რეჟიმში და ფაქტობრივად ყველას რომ ეგონა რუსეთი ერთ წელიწადში გამოიფიტებოდა აქ რამდენი ხანია რუსეთი ომობს. რუსეთს ეგონა რა თქმა უნდა. რუსეთს ეგონა რომ 48 საათში აიღებდა იყო ძირითადად რომ 2 თვეში ვითომ დნეპრზე გავიდნენ რაც აბსოლუტურად აბსურდული გადაწყვეტილება იყო. ბევრი ფაქტორის გათვალისწინებით ამაზე ახლა საუბარი რო ვილაპარაკოთ 301 საათი მაინც დაგვშვიდება, თუმცა აგერ უყურებთ იმას, რომ ამ გაწელილმა ომმა ძალიან ნეგატიური გავლენა იქონია ასევე უკრაინაზეც.
ერთხელ მქონდა მე ერთ-ერთ უცხოელთან საუბარი ამასთან დაკავშირებით. მე ვუთხარი მეთქი დროულად რატო არ აწყვეტ ამ შეიარაღებას. ძირითადად მაშინ უკრაინა ეთხოვდა საჰაერო თავდაცვის სისტემების მიწოდებას, იმიტომ რომ ფაქტობრივად პირველივე დღეებში არც ერთი მხრიდან ავიაცია ეფექტიანი არ იყო, როდესაც შენ ცაში უპირატესობა სრულად არ აქვს, როგორც ამერიკელებს აქვს ირანის ცაზე. მაშინ აზრი ეკარგება ავიაციის გამოყენებას. და ვუთხარი რატო არ აზრობთ მეთქი და პასუხი იყო ცოტა შოკისმომგვრელი ჩემთვის, იმიტომ რომ მან მითხრა რომ ამას უწლევი დაჭირდება რომ ოფიცერი მომზადისო ჩვენი სისტემების სამართავად. ამას ჭირდება ერთი თვე, ორი თვე, რომ ადამიანი გადაამზადო ამ თვით ტექნოლოგიაზე. თორე ტაქტიკით ის საბჭოური ომებს თუ ნატოს სტანდარტების ტაქტიკა არის ტაქტიკა. ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი ტაქტიკა თუ შეიარაღება გაქვს, გარკვეულ დონეზე ეფექტიანი არის. ამიტომ ბევრი რაღაცა ფაქტორი არის, რაც ადამიანში, ჩემში პირადად იწვევს უკმაყოფილებას იმ გარე ფაქტორების გათვალისწინებით და უკრაინა დღეს შეიძლება სხვა ვითარებაში ყოფილიყო, ვიდრე დღეს იმყოფება. ჩვენზე გავლენა ახლა რომ დავუბრუნდეთ იმ საკითხს, რასაც საქართველოსზე გავლენა ქვია, ჩვენზე გავლენა თავარი არის ჩვენი მიმართულებით მაქსიმალური ნაბიჯები გადავდგათ ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის. ახლა ილუზია არ გქონიოთ იმაზე, რომ საქართველოს რუსეთს შეაკავებს ან ეს მოდი პირდაპირ ვთქვათ, ცოტა რთული ამოცანა. თავარი არის ის, რომ კონვენციურ ომში თუ არაკონვენციურად თუ მოემზადეთ, მასაც უნდა კონდეს იმისი განცდა, რომ ეს ადვილად არ მოხდება. დაუშვათ თითის კაცუნით ქვეყნის აღება. და მას უნდა კონდეს იმისი განცდა, რომ იქ წინააღმდეგობას წააწყდება და რთული იქნება მისი დაუშვათ მიზნების განხორციელება. თუმცა დღეს ისეთ ვითარებაში ვართ, ძალიან რთულ ვითარებაში ვართ, რომ სწორი და მართალი სად არის ამისი განსაზღვრა ძალიან რთულია. აი ამ რთულ ვითარებაში რომ ვართ, რამდენად აქვს მნიშვნელობა იმას, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ მომზადებული ყველანაირი საფრთხისთვის, ჩვენი თავდაცვის ძალები, ჩვენი უსაფრთხოების ძალები მთლიანად. მაგისგან რა თქმა უნდა ყველაფრისგან დაცული ვერ ვიქნებით, მაგრამ მზაობა ჩვენი მოქალაქეებისა იმისა, რომ წინააღმდეგობა გაწიონ. აი გიორგი, როგორ რაღაცა ისე. სწორედ ეს იყო ძირითადი мотиваტორი იმისა, რომ დავიწყეთ თავდაცვის კოდექსის შემუშავება 2017 წელი იყო თვალსწინები. და შემდგომში პარლამენტში რო იყავი, მაშინაც ერთობლივად ვიმუშავეთ და დაიდო ის დოკუმენტი, რომელიც დღეს ხელმძღვანელობს თავდაცვის სამინისტროს. სუსტად ეს იყო ძირითადი мотиваტორი, იქ გავაჩინეთ ტოტალური თავდაცვაზე, წინააღმდეგობის გაწევაზე ტერმინები არ არსებობდა. რეზერვთან დაკავშირებით ჩაიწერა, მოხალისეებთან დაკავშირებით. ანუ ეს ერთწლიანი პროცესი არ არის. ამას ჭირდება 10, 15, 20 წლის პროცესის თაობები, ნელა-ნელა ეს თაობები, რომლებიც დღეს აი როგორც გითხარ, თავდაცვის სამინისტროს დღეს ადამიანური რესურსი, ანუ მთლიანად სახელმწიფოში სავალდებულო სამხედრო სამსახურისთვის გასაწვევი რესურსი არის 8000 ახალგაზრდა პოტენციური ახალწლოვანი. 8000 ადამიანი თავდაცვის სამინისტროს შეძლოს და მოამზადოს ყოველწლიურად, ანუ გაატაროს სამხედრო 10 წელიწადში ეს არის 80,000 ადამიანი. აქვე ამიტომაც მოხდა ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი იყო იმისა, რომ ეს რეკრუტირების ცენტრები თავდაცვის სამინისტროს შემადგენლობაში გადავიდა. იმიტომ რომ სამობილიზაციო და სარეზერვო ერთი მეორესთან მაშინ უნდა ყოფილიყო აუცილებლად და ამიტომ დღეს აი ამ ინსტიტუციებს მართავს თავდაცვის სამინისტროს. ეტაპობრივად ეხლა ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ მოხდება, თუმცა დღეს საფუძველი და ბაზისი იმისა, რომ 10 და 15 წლის მერე საქართველოს ამ პატარა ქვეყანას შეიძლება რაღაც გარკვეულ რეზერვზე დაფუძნებული ძლიერი წინააღმდეგობის რაღაც ინსტიტუტების შექმნის ეს არსებობს. რატო ვიძახით ახლა ამას? ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყენებით ასევე ფინურ მოდელს. და დღეს 6 თვიანი მოდელი ზუსტად მიესადაგება ფინურ მოდელს. და არ დავუწყდეს, რომ ფინეთი არის ის ქვეყანა, რომელმაც შეძლო თავისი სუვერენიტეტის, რა თქმა უნდა, გარკვეული ტერიტორიების დაკავების ხარჯზე, მაგრამ დღეს ეს ქვეყანა ნატოს წევრი არის და თავის ფინალებს ეძახიან. ამ ქვეყანამ შეძლო იმ დიდი მანქანის, იმ მონსტრი მანქანის, აქ საუბარი არ არის მარტო რუსეთზე, აქ საუბარი არის 15 ქვეყნის ერთობლიობაზე, საბჭოთა კავშირი ხო იყო 15 ქვეყნის ერთობლიობა, ეს
140 მილიონი თურსი იყო, 220 იყო თვალსწრები დანარჩენებთან ერთად საბჭოთა კავშირი და ამ დიდი მანქანის შეჭერებაც კი შეძლო 39-ში კი ბოლოს თვალსწრები ბოლო რეზერვი იყო გამოყენებული, აღარ მახსოვს ის კონკრეტული ხელმძღვანელი ვინ იყო, მაგრამ შეძლეს და ფინელებმა ბოლო რეზერვის კი ჩაართვევინა საბჭოთა კავშირს და შემდგომში უბრალოდ მოხდა ეს შეთანხმება, რომელთაც ეს ქარელის ტერიტორია და გარკვეული პატარა კუნძულები აღმოჩნდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ ფინეთმა თავისი დამოუკიდებლობა შეინარჩუნა მაშინ, როდესაც იყო 5 მილიონი, მანჰეიმი ხაზთან იყო, ხაზთან ერთად, ანუ კონვენციულ ხაზთან ერთად იყო ასევე ის არაკონვენციური ძალები, რომლებიც მოწინააღმდეგეს მაქსიმალურ ზიანს აყენებდნენ. და სწორედ ჩვენ მისწრაფებაც ის არის, რომ შევქმნათ ისეთი სარეზერვო სისტემა, რომელსაც შეიძლება არა მხოლოდ კონვენციური ომის წარმოება, შეიძლება არაკონვენციური პატარა ჯგუფები დაარტყი და გაიქეცის პრინციპით ომის წარმოება. ამიტომ ეს ნაბიჯები სიმართლე რომ ვთქვათ, გადადგმული არის, ამას უბრალოდ ჭირდება გარკვეული დრო. სულ ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, შენი აზრით შენ გამოცდილებაზე გაფუძნებით და აგერ მეც 94 წლიდან უყურებ ქართული ჯარის მშენებლობას და პრაქტიკულად ყველა ეტაპზე ვარ ჯართან ერთად, ხო? ვაყურდები. შენი აზრით, რატომ ვერ ხდება ერთგვარი ერთობა ჯარის და დანარჩენი საზოგადოების იმისათვის, რომ რეალურად აი ამდენი ხნის განმავლობაში ჩამოგვეყალიბებინა და შეგვექმნა რაღაცა ერთიანი ევროპული დონის მართვა და განწყობის შექმნა და ეს ხო მუშაობს, ანუ რუსეთის მთელი ეს საინფორმაციო, ფსიქოლოგიური და სხვა სახის ოპერაციები მუშაობს ზუსტად ამაზე, რომ ესეთი ერთობა ვერ ჩამოყალიბდეს, ხო? რატომ? ეხლა ის არ ვიცი, ეხლა ერთობაში როგორ არის ეხლა თავდაცვის ძალები ზოგადად აი ერის კონტექსტში რა ვიღოთ, თავდაცვის ძალები ყველა გამოკითხვის შემთხვევაში ჯარი ყოველთვის იყო ერთ-ერთ ლიდერულ ადგილას გამოკითხვებში, ანუ პატრიარქის და ეკლესიის მერე ყოველთვის იყო ჯარი, იყო შემთხვევები, როდესაც ჯარი ყოფილა ეკლესიაზე უფრო ესე რომ ვთქვათ პოპულარული, მაგრამ საზოგადოებაში ეს თანხმობა იმისა, რომ ჯარი უნდა ყავდეს და ეს არის მათი უსაფრთხოების გარანტი, ეს გამოკითხვებშიც ჩანს. ეხლა მთავარი არის, რომ ნებისმიერი ხელისუფალი, ვინც არ უნდა მოდიოდეს ან მიდიოდეს, მათ უნდა ესმოდეთ ის, რომ ჯარს იმისთვის, რომ იყოს ეფექტიანი და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ბიუჯეტთან. ბიუჯეტში აისახება ზოგადად, ანუ ბიუჯეტით განისაზღვრება რამდენად პრიორიტეტული შეიძლება იყოს ჯარი, ნაუშვათ ამა თუ იმ ხელისუფალისთვის. ბიუჯეტი არის განსაზღვრული. დღეს იმედი არის, რომ ნახოთ ეს ბიუჯეტი რაც მაქვს, ეს თითქოს საუბრები არის, რომ ბიუჯეტს გადახედავენ და შეიძლება ბიუჯეტი მნიშვნელოვნად გაიზარდოს თავდაცვისთვის. მაგრამ რაღაც ეს ერთობა მე მგონი საზოგადოებაში მაინც არსებობს. თუ გადაწყვეტილების მიღებაზე გულისხმობ, მე ვფიქრობ, რომ მანდაც იქნება რაღაცა, ალბათ არ ვიცი, ხო, მე არ მინდა რაღაცა პოლიტიკურ განზრახარგი იქნება რაღაც პოლიტიკურ ასპექტებს. მე ვფიქრობ, რომ თავარი არის დღეს ის, რომ როგორც იტყვიან, ერი და ბერი დღეს ჯარის გარშემო ტრიალებს და საზოგადოებაში ეს შეთანხმება არსებობს, რომ ყველა ჯარი ჭირდება. მინდა მჯეროდეს ამისი, თუმცა ფაქტების საპირისპიროს ამბობ. გამოკითხვაც მაგას გვეუბნება, რომ დღეს საზოგადოებაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კი არა ტოპ მოწონებული ინსტიტუცია ეს არის თავდაცვის ძალები. მინდა მჯეროდეს, რომ ეს ამბავი ასეა და რაღაც საზოგადოებას აქვს, თუმცა და ასევე რაღაცა პოლიტიკურ ელიტებს გააჩნია, თუმცა ნახეთ, რომ გენერალ პოლკოვნიკი ყავს, ხო, რაღაც არაჯარიდან და ვიღაცა ყავს კიდე, რომელმაც წოდებები მიიღო, რა ვიცი, 4 დღეში ერთი, რაღაცა მოკლედ. ლადო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა და აქვე ჩვენს მაყურებელს თუ მსმენელსაც შევპირდეთ, რომ აუცილებლად შევხვდებით კიდევ, რომ გავშალოთ ეს თემები, იმიტომ რომ ზოგადი საუბარი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩავყვეთ რაღაცებს კიდევ უფრო სიღრმეებში, მით უფრო, როდესაც
თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებაზეა საუბარი და იმ რეგიონში, სადაც ჩვენ ვართ, სადაც ესეთი ომებია, ესეთი დაპირისპირებებია, მნიშვნელოვანია, რომ უსაფრთხოების განცდები და მეტი ინფორმაციაც ჰქონდეს ამ ყველაფერზე, რისთვის უნდა ვემსახუროთ. კი ბატონო და ჩვენ შეიძლება შემდგომში ვისაუბროთ, როდესაც ეს საზოგადოებრივ განწყობაზე და სამზადის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ახლა უბრალოდ ორი სიტყვი დავამატებ, ამაზე შეგვიძლია შემდგომში ვილაპარაკოთ. სამოქალაქო უსაფრთხოება, სამოქალაქო თავდაცვა, რასაც ჩვენ ამას ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ და იმედი ამას დაეთმობა გარკვეული დროც და ყურადღებაც შესაბამისი სამსახურებიდან და ასევე მედეგობა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი ტიპის შემთხვევებში, როდესაც რაღაცა კრიზისი გიახლოვდება, ქვეყანა უნდა იყოს მზად და მედეგი, თუნდაც საკვების იქნება ენერგიის, ანუ საწვავის, დენის და ასე შემდეგ გათვალისწინებით. ქვეყანას უნდა ჰქონდეს გარკვეული რესურსები და მარაგები. ამიტომ ამას ჩვენ შეგვიძლია შემდგომში ვილაპარაკოთ ამასთან. აუცილებლად უნდა შევერხვათ, კი, აუცილებლად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ.